გიბრუნდებით მეორე ტაიმით, პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიში 36-9 ახერხებს სტეფანის ყაზბეგი თბილისის აკადემიის დამარცხებას. Თავიდან თითქოს თანაბრად დაიწყეს გუნდებმა, მაგრამ შემდეგ უკვე ყაზბეგმა მოახერხა უპირატესობის მოპოვება და წინ გაქცევა. Დაარტყა მოძღრუშვილმა, აიღო ბურთი, ჩაუვარდა ხელში, თუმცა დაკარგეს და ბაგაშვილია ახლა. ბაგაშვილი შევოჭეს 22-იარიან ციკლაურმა, სწრაფად გამოიტანა და მეუნარგიას დაარტყმევინა. მეუნარგიას კარგი ორმაგი ბოჭვა დაუხვედრეს და ვერ წაიწია წინ ციკლაური. ქუშაშვილი მოძღრუშვილზე გავიდა, ხულელიძე თავად წავა კი ბატონო თავიდანვე, ისეთი ტრაექტორია ქონდა მიღებული. დაკარგეს ბურთი, ფეხი დაარტყეს, მაგრამ ახლა უფრო სახიფათოა ყაზბეგის შეტევა ვიდრე წინა შემთხვევაში. კარგი გადაცემები იყო საჭირო ბაგაშვილი და ამ ამოგდებებით უფრო კარგავენ შეტევას ვიდრე. Კი, როგორც ჩანს, იქ აკადემიელს არ მოხვედრია ხელზე და საბოლოო ჯამში აკადემიელების დერეფანი იქნება მათსავე 22-ის მისადგომებთან, საიდანაც ბურთს ლუკა ბეჭვაია შემოაგდებს. Arasrului de repani da aqenes akademiele ma bolokatze ara shuakatze agdebuli burti vaja maisuradze kargi iqo de repanshi mougo tavis gunds moupova tavis gunds burti da khulelidze tava tsavida amuagdo burti kushashvili kushashvili shignit tsavida moishora ertin bochavi agzeleb shetevas karga damushava fikhevi da shevida 22-shi tsiklauri ზურგჩან გადაცემა მოძღრუშვილი გავიდა ხაზე, შიგნით შებრუნებული გადაცემა ძაბახიძე. ძაბახიძე მიიწევდა წინ, მაგრამ ძალიან კარგად შეაჩერეს ციკლაური მოძღრუშვილი მაისურაძე. მაისურაძეს წინ უვარდება და მე მგონი რომ ეპიზოდი დამთავრდა. ლელოთი საინტერესოა. იაგო მარსაგიშვილი, ისმაილ მარსაგიშვილი, სოსო ჯაფარიძესთან. Ii, ce-ai tola? Veloda, urmăți de aici, scrafteva. Iho, în tama și Academie Lisgan, rișem de gadat. Ce gorda burti. Chatlis Lelos Moedan și da, șem de Saba Nicola Șuma. Iar da, Iago Marsa, Iago Marsa Gishuma, da Dolelo, a fost Saba Nicola Șuli, Garda Sahaus. Magali დარტყმული ბურთი. Საინტერესო მიმართულებით წავიდა კობასილაგაძე, მაგრამ მაინც ახერხებს ბურთის შენარჩუნებას ყაზბეგი. მორკინალები მახარაშუმა დაარტყა. დააგრძელეს რაკი და ციკლაური თავად შეეცდება, ფეხით გავიდეს საქედან. Ასეც იქცევა მიყვება სილაგაძე, რომელიც თავის ხარეს აგდებს ბურთს და ვანო ბურდულს უვარდება. ვანო ბურდულს კარგ ოჭას ახვედრებენ, სადაა ბურთი გამოვიდა ციკლაურმა ხაში გაიტანა. გელაძე, ხულელიძე, ხულელიძემ გადააწოდა ვაჟა მაისურაძეს, რომელმაც აღარ გასცა ბურთი და თავად შეუტია ციკლაური ისევ. ბევრი მორაგბე შედის ყაზბეგელთა მხრიდან რაგში, რაც რა თქმა უნდა შემდეგ შეტევაში ისეთი ეფექტური ვეღარ არის ყაზბეგი, როგორიც სხვაგვარად უნდა იყოს. მაგრამ დაინახა ქუშაშვილმა ის სივრცე, ერთი ნაბიჯი გააკეთა და მთელი დაცვის
Xazi motexas, mai înțeleg că ben mișe bucuros, ma gândeam că arga da mungar do, burtii motgrușuili. Da, cneu sara, zamartiu situația și da ușu șeț doma. Talian, sudati tam așa bolo moment, ci motgrușul mai șeile boda, e greț odebul. Da, cneu a ce e zot, uite, a ce sunt lego, anu, bralot, upror pili pasit. Leba Azbegele bistrikepsi, Leon Ciaucauadze Shemodis, Gheorghe Zagashvili, da, Leon Gomiashvili, șesabamisat, Vato Meunar Gheorghela, Maharashvili, Gheorghe Zabahidze Gavlen. Muednidan, Georgeobit, Slilebebi, Argan Horciele Bula, Academiele bistrikepsi. Evarda Burti Șerkine Bași, Gamuita Nakekeliam. Mai surodzem da Burdul Mașeboč. Magram, mai zalian Kargati Tauša Kekeliam, Cinatsa Uida, da. Miciske Natsa Uida. Ciavard Nilia Ugue. Kazbegeli Motamaše, Gamuita Burti Tatara Šultana, Tatara Šulit Zlieri, Dartmita Herhepsi Masrom, Gamodis Tausina Heuridan, da, Hluebit. Atmetrian, Cvetil, Hazamde, Amodian. Hehit Kargadi, Rjevadres, Tatarașuli, Șetstomar, Daușuia, o situație, Leon, ce au avut zi, mă uitnas. Velo de Biro Dișemova, Lașa Gedehauri, Romelic, Poldeva Hans, Lui Traum, Mișemdec. Hoariți la Traum, Kunda. Ii, Pehi, mă uitnaha, s-a sudat. O să interesez. Au da istamașita Maxos. S-a interesat Rogorț, mi-am axos, că de hauri tam așa obs Rogorț. O la poziție de șeuz. Rogorț, hraze, atze, hutmece. Taze, șeuz, da, centru și ce. Hași, zirit, a dat o la poziție de tam așa obs home, mă gram. Azbeg și at număr de hșira tam așa obda. Locomotiv și țara e poziția de utamașia. Asta e o hedau Jimmy Gambashidze, Azbegelta Markapashi sau Raudota. Academis Girsebasit sau da. Sau Raudani. Imediat s-a Jimmy Gambashidze arcaut. Azbegelta s-a guarat. Copilii Academiei Acaț. Eliam Gaitan, Uljani Shulze Burti, Tatarashuli, Tatarashul Magadaco, Tanagundi Lepsi, Coira Očarto, Hurcilava, Čaitan iz Burti, Tabatadzemde, Audinen Centris Hazamde, Auktupirate Soba, Hurcilava, Mikuja i Tatsada Gadaco, Kekelias, Ševočes Kekelija, Prundeba Džarima, Trozga Čerda, sa interesuora tom. S-a interesat. Rocorcians, dacă e din limhrit, șevi, da, gugua, hulele, ze gundis capitanii. Asicaris, Helis Mohovis, Stelo Barconia, Sanitarisul Agatab, Mister Tili Sadiko, Radgan Video Referi Alcoc, Japarizem Daina Hazustat, este episodul Arga Morcenia, Radsta Sapasebelia, Radkonda, Kansa Kutrevit, Indros Odesats. Video referi arari am concretul tamase, mokle de repani, se da i se academie lebis,
Kargat agdebuli burti gamoitanes khazze. Ke isev kekelia, qovltvis kekelia aris akademielebis rigebshi. Amuatsala ჭავჭავაძემ აქ სახიფათოა ჭავჭავაძემ ღია თამაში. Აი უჭირთ მისი შეჩერება, აგძელებს წინსვლას. Გადაკვეთა ცენტრის ხაზი, პასიც ამოაგდო ბურდული. Ბურდული შეინარჩუნებს გამოცდილება არაკლი ამ თამაშის. გომიაშვილი. ზაგაშვილი იყო. Მოძღრიშვილმა ფეხი დაარტყა დიაგონალზე, იპოვა ცარიელი წერტილი, ხურცილავას უვარდება ბურთი ხელებში, ფეხს დაარტყავს ისიც. კი ბატონო მოედანში არა დატოვა მოედნის ფარგლები. Gadavida metoxis nazo ძალიან კარგად დაარტყა. Იდეალურად ხო? აი ამაზე კარგად როგორ უნდა დაარტყა 22-დან. Имат მეტოქის ნახევარზე გადადიხარ თან ისე რომ დაახლოებით წვეტილ ხასა და 22 მეტრიან შორის არის მეტოქის დერეფანი ასე რომ ხურცილავას და თათარაშვილის ფეხის დარტყმა ნამდვილად აღსანიშნავია მაინც იღეს შედეგი აკადემიის მოთამაშეებმა რამდენი ხანი არ შედიოდნენ მოლში იქ თითქოს შეეკრა ერთ-ერთი მოთამაშეც აი ამ მომენტზე განსხვავებული აზრი აქვთ საჯებს ერთი ჯგუფი თვლის რომ ეს უკვე მოლია ერთი ჯგუფი თვლის რომ მეტოქე ერიდება ბრძოლაში შესვლას და ეს რაგბის პრინციპებს ეწინააღმდეგება ის რომ შენ ბრძოლას გაურბიხარ და სწორედ ამიტომაც არ აჯარიმებენ ხოლმე ბურთიან გუნდს. აქ კი უფრო შინაარსობრივად მიუთგამ საჭი და არა პრინციპების დონეზე დაჯარიმნენ ყაზბეგელები. მოუგეს ბურთი მაისურაძე არის საუკეთესო ამ კომპონენტში. ოძღრუშულმა დაარტყა ფეხი, რომელიც მოედანშია ჩაუვარდა ჩქარეულს. ხურცილავა წამოვიდა შიგნით, მოახერხეს მისი შებოჭვა ისმაილ მარსაგიშვილი იყო კარგი. მარცხნივ გაშალა 9 ნომერმა თათარაშვილი, ტაბატაძე, ტაბატაძე შიგნით უნდა წავიდეს. ძალიან კარგი. ისევ ინარჩუნებენ აკადემიელები ბურთს. მარჯვნივ გაშალეს კეკელია, კეკელიას კარგი ბოჭვა დაახვედრეს ყაზბეგელებმა. თათარაშვილი ხურცილავა სვანიძე სვანიძემ შიგნით გამოახერხა შეტევა აი ეს ამოგდებებია ეს თამაშია რის გამოც ვერ ახერხებენ დელოს კატანას მაგრამ ისიც ესმით რომ რაიმე უნდა შეცვალო აკადემიელებმა და რაკიდან რაკამდე იმდანაც უჭირთ წინსვლა რომ შეიძლება გამოსავალს სწორედ მსგავს ამოგდებებში ხედავენ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ რამოდენიმე ამოგდების შემდეგ უკვე წარუმატებლად მთავრდება აკადემიელების მცდელობები. ცვლილება აკადემიის რიგებში 20 ნომრად გიორგი ლუმიძე შემოვიდა ამასობაში. ულჯანიშვილი ბურთით შეაგორებს დერეფანში. დაჯარიმდნენ პირველი ის რომ ადრე მიაწვა ყაზბეგი 9 ნომერი აი ამ დროს ცოტა უფრო მეტად ყურადღებით უნდა იყოს რადგან დაანახოს მსაჯს რომ მეტოქე გუნდი ბურთის შეგდებამდე აწვება და ესეც კიდე შესანიშნავად გადატანილი ბურთი 5 მეტრიანში ვიცით რომ ამ ზონაში თვითონ 2 სანტიმეტრს
გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, აქ კი თათარაშვილმა მოახერხა, რომ ყველაზე ახლო წერტილში, საიდან შეიძლება დერეფნის მოწოდება სწორედ იმ წერტილიდან მოაწვდიან, მაგრამ უნდა მოიგონ ახლა ეს დერეფანი. Კარგი აგდებული ბურთი, მოლის დაყენების მცდელობა, მაგრამ ვაჟა მაისურაძე ძალიან კარგად არის დაწესებული ბურთიან მოთამაშეზე, ჩამჯდარი შუიდან და მე მგონი ძალიან გაუჭირდება. ჩახურეს კი. ვაჟა მაისურაძე იმუშავა შესანიშნავად მოლში და მოახერხა ბურთის გაჭედვა. მაგრამ აქ როდესაც მეტოქე გუნდი არ გიხტება, ორიენტირებულია პირველ დარტყმაზე, პირველ ბიძგზე, ამ დროს შეიძლება ცრუმოლის ტაქტიკის გაკეთება, როდესაც მთელ დაცვას დატოვებ თამაშგარე სიტუაციაში და შენ სხვა მხრიდან გააგრძელებ შეტევას, მაგრამ აკადემიელებმა ამ ხერხს არ მიმართეს. სვანიძეს აქვს სივრცე. აჰ, ცუდი ფეხი დაარტყა. კარგი შანსი ჰქონდათ, მაგრამ ვერ გამოიყენეს. რადგან ჩუაში ეგონა ალბათ სვანიძეს შეტევა მიდიოდა, რადგან ფიზიკურად ადგილი აღარ იყო იქ ფეხის გადაკიდების. მოძღრიშვილი ძლიერი დარტყმა გადადიან მეტოქის ნახევარზე. ამ ყველაფერს კარგად აკეთებს მოძღრიშვილი აქ. დაელო და შალვაჩქარეული. ალბათ აკადემიელებს ურჩევნიათ სტატიკური ფაზიდან შეტევა წამოიწყონ. ბეჭვაია აგდებს ახლა ბურთს აუჩი. პირველ კაცზე კარგად მოიგო ტაბატაძემ, გამოვიდა ბურთი თათარაშულზე. კეკელია ისევ, მერამდენი დარტყმა უკვე. თათარაშული თითქოს თავად წავიდა, შემდეგ გადაცემა გააკეთა ტაბატაძე. ტაბატაძე შებოჭეს მოძღრუშულმა სადა ბურთის ამოღლეტვა, მაგრამ უკვე მიწაზე იყო. კი, მართალი აქ მთავარი მსაჯი ყაზბეგელი მოთამაშეები ბოჭვის მერე რჩებიან მთლიანად აკადემიელების ნახევარზე და აკადემიელების მხარეს და გადამყრელებს უშლიან ბოჭვის ადგილზე და მბოჭავის და იმ მოთამაშის გასუფთავებას, ვინც უკვე ბურთზე თამაშობს, ასე რომ აი ამაზე აქცენტი გასაკეთებელი. როდესაც ყაზბეგელი აკეთებს ბოჭვას, სწრაფად უნდა გაერიდოს არეალს, რომ შემდეგ მსაჯს არ მისცევს. ცხრამეტი ნომერი ბექა გუგეშაშვილი ასევე გამოცდილი მორაგბე, წლებია უკვე ის ყაზბეგელი ჯიმი ღამბაშიძეც ღირსებას იცავს, ასევე ჯიმი ღამბაშიძე აკადემიის ღირსებას იცავდა ის წლების განმავლობაში, ახლა გადმოვიდა ყაზბეგში. ვერ მოიგეს ბურთი, ჭავჭავაძე მიარტყა თავის ხარეს. ხელი გედეხაური შემოვიდა, მიულოცოთ დაბრუნება ამ ხანძლივი ტრავმის შემდეგ. მაღალ ბურთზე კარგი იყო ჩქარეული. კონტრაქტის ცდელობა აქვთ, მაგრამ ვერ ახერხებენ. ყაზბეგის მოთამაშეები გადაცემა სიბრტყეზე მორკინალები, თუმცა ახერხებენ მათ შეჩერებას. ყულჯანაშვილი გამოვიდა მარცხნივ ბურთი ხურცილავა. ისევ აკადემიელები ინარჩუნებენ წინსვლა აქვთ ჯერჯერობით. ისევ მარჯვნივ კეკელია გადაყრაზე ეხმარება თანაგუნდელს.
Tatarashvilma. Pehi dartqa, romelits chavarda. Daitsa mitsaze, Tabatadzes gaekts'a Bagashvili. Gagzeleba tsqaus Nikolashvilis sakhit da Nikolashvilis uke vegaravin vegar shiacherebs da gaitans Khazbegi. Meure Lelos dgeondel mis meure taimshi. Am shveni eri Lelo. Romelits gaitanes Khazbegis motamasheebma da 20 tsuti darcha. Tamashis dasrulebamde. Academia s-a acus moment, ebi, gada dismetokis na heos de ședis, hutmetrian și magram, ai cu cueve gara pe sve gara herheps, purca ținar ciuneben, la gargo euli paze bizgal maoba și magram, ședegian ebi, matta sam tuharot ararian, academia lebi, eski Nicola Shuli Romanovac, morigi garda safa, garda safa. Mustar uit schra. Mustar schra mi-i cuba. Schauba. Ciao ardeba burti ver moi poes. Academiis motamashem pirlo mtsalobi, tunsa burti mains mati ikneba tsinda uardat Khazbegis motamashebs. Gerjerobit mshvenivrat uzgoba tamas Eugenio Prochopi. Sakmaut kargat. Kho kitkhvis nishnevi ar da utovia ame iseti tan rats tempits asetia. Spolot slebiam sajebis cutrit. Ce mi-am pira di șehedul leba, argia rodesat tamași sa șoleba sa sleven gundeb, sta ovolim iore în momenti sa stoenis ahmar, aritam tower gmirat, sađi arunda ios tamași aramed. Maximul rateit sa desroes tamași ședges, da, mama culeba mai si amunos. Orice gând să zileu slăgit amasii sășoale, băs meori să cîte caram de tichen, nebun gând de biamas magram. Eșarit, rătșarit, nu a xot axla academie le bim. Șerki nebas rogul gamui, nebun. Kelia. Ba în schimb axel xis burti sagheba. Cam oarda burti amasia. Mister Ceva. Khazbegi sikneba, Sherki neba. Ki am epizodchit, mi mgoni martali iqo mtavari msaji. Georgi Chauchavadze amasobashi moedanze shemodis. Gaizela es momentits. Didi khani miaqs Sherkinebis moqobas. Ajari mi-a pus metocas. Khazbegi. Lasă gădeha urki gadavo kideze.
ნიერი დარტყმა გამოუვიდა, გედე ხაურს გადავიდა. ეტოქის ნახევარცენტრის ხაზზე ეკნებათ დერეფანი სტეფან წმინდელებს. მარცხნივ ჯიმი ღამბაშიძე გედე ხაურზე გადის. ხულელიძე წავიდა, გაუჭირდათ მის შეჩერება, გაუშვა ბურცხელი და გააგრძელა. ეს წინ თამაში არ ვიცი რამდენად იყო, მაგრამ მაინც დავეთანხმოთ საჯის გადაწყვეტილებას. მორიგი ცვლილება 20 ნომრით მიშა ახობაძე იყო მარკაფაში, რომელიც შემოვიდა. Mișa Ahobadze, șlemit, foarte miceuli, mistama și sița Academie Liho. Mihail Tseriehol, mă rog, orice este. Și mă rog, uite, Mihail Ahobadze, ce-a făcut și gare și arsco, să ne rachi. Chie, mă uit, sani, Mișa Ahobadze, a hași da, dat gatan. Academiei სერიოზული შევსება მიიღო ყაზბეგის გუნდმა, რაც ეთყობა კიდევაც თან გამოცდილი აკადემიელები დაიმატეს, რაც რა თქმა უნდა მათ თამაშზე დადებითად ახდენს გავლენას. მარჯვნივ გამოუტანა კეკელიამ, ხურცილავა შეიყვანეს დაჩი ზამბახიძე აბატაძე. Cargia Tabatadze. Horogorț, Irakli și Nicolas Tabatadze, cargat gamul Iurovi, în tauzi poziția ze. Suntem în snacle, vă dușe, venac, ta cargis purti, hulelidze, gundis capitani. Cargi Bocua Gauk, etac, ekeliam. Sirme și gata tot de buli pasike de haori, Nicolașuli. Bagașuli. Bagașuli. Ciao, ciao, ați იყო ეს მორაგბე, რომელსაც დაუფარეს და ბურთი დარჩება ყაზბეგელებს, შეუძლია წრაფი შემოგდება, ასეც ხდება. Არ ვიცი, რა ელოდებოდნენ აკადემიელები, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ სტრაფად შემოაგდეს და წართვა აქ შესანიშნავად აკადემიელმა. Დაინახა, რომ უყურადღებოთ იყო უკვე ბურთი და ისარგებლა ამით გიორგი კილაძემ. Ეს უპირატესობა უნდა იყოს წესით. Tumca ori ხედავთ, ტაგანაშვილი მიეძალა. Დაჩი ზამბახიძე, ზურგთან გადაცემები, კიდევ ერთი აქვთ უპირატესობა ხაში რიცხობრივი ფეხი დაარტყა ხურცლავამ, კარგი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ ნიკოლაშუნა დაიჭირა. Კიდე ჯარიმის უპირატესობა. ჩავარდნა სავარაუდოდ. Კი. Ფეხზე უნდა დარჩეს მოთამაშე, რომელიც ბურთზე თამაშობს და როგორც კი ჩავარდება იმ წამზე უნდა შეელიოს ბურთს. ასე არ მოხდა ყაზბეგელთა შემთხვევაში, ყაზბეგელი ჩავარდნილიც ბურთზე თამაშს ცდილობდა, რის გამოც დაჯარიმდნენ. Ხელით. აი ესე კარგია, დაგრძელებულია რაკიდან ნაკლები, აქედან არა აქვს ვაჟამაისურაძეს თამაშის უფლება. ღერძიც მოინაცვლეს, მაგრამ ამ ღერცაც მიხედვა უნდა და ჩაიხურება აქ ბურთი. არა, უპირატესობა მიიღეს როგორც ჩანს არასწორია. კი, მეც მომეჩვენა. Ხშირ შემთხვევაში არასტორი მხრიდან შედიოდნენ. ჯიბისკენ წაიღო ხელი, ისმაილ მარსაგიშვილი იქნება დამნაშავე. ის დატოვებს მოედანს 10 წუთით. Საინტერესოა
7 მორკინალი 8 წინააღმდეგ და შვენიერი პოზიცია. ტაბატაძეზე აგდებული ბურთი თითქოს და გამოიცნო მაისურაძემ და ჭავჭავაძემ ფეხი დაარტყა. ჯარი მაის თამაშგარეში იყო მაისურაძე. ძალიან ცუდად აგდებენ აუტებს. შენ კიდევ მოითხოვს კი ბატონო, გუნდის კაპიტანმა კეკელია მანიშნა. სწორიცა, დერეფანი უკვე ბევრი დაკარგეს მსგავს სიტუაციაში და ჯობს სხვანაირად ცადონ. ფალი მიიღეს კეკელია, სტრაფად გაათამაშებს კი ბატონო. მათი გეგმა იდეაში ეს იყო. კეკელია წავიდა წინ და შემდეგ მორკინალების ახალი ფაზა წავიდა გიორგი შუბითიძე. ულჯანიშვილს გამოუვარდა ბურთი, მაგრამ უკან იყო. ჩაჯდნე ყაზბეგის მოთამაშეები, ბურთზე ვერ მოახერხეს ამოღება. ბეჭვაია თავად წავიდა, დახმარება ჭირდება კი ბატონო, დროულია. დაუშვე შეცდომა, დაკარგეს ბურთი გედეხაური. გამოვარდა ღამბაშიძემ, გადააწოდა თანაგუნდელებს. ნიკოლაშვილი შიგნით წამოვიდა, შემდეგ ისევ გარეთ გავიდა, აგრძელებს წინსვლას. ახობაძე იყო მარცხენა ფრთაზე, ჯიმი ღამბაშიძე გამოუტანა მორკინალებს. თითქოს კარგი გადაცემა იყო და ინტერვალში უნდა შესულიყო გუგეშაშვილი, მაგრამ მაინც მოახერხეს აკადემიელებმა მათი შეჩერება. ინტერვალში მოდის ხულელიძე. გედეხაური გომიაშვილს გადააწოდა, რომელმაც კარგი კონტაქტი გააკეთა ღამბაშიძე გედეხაური. გედეხაურმა ფეხი დაარტყა. ყურადღებით არიან აქ აკადემიის მოთამაშეები, ფეხი დააბრუნა ეფხოშულმაც. ნიკოლაშვილმა ალალზე დაიჭირა, თუმცა გაათამაშა და ფეხს დაარტყოს ახლა. კარგი დარტყმა გამოუვიდა ნიკოლაშვილსაც, გადაცდა ცენტრის ხაზს. აკადემიელები შეეცდებიან წამოიწყონ შეტევა თავიანთი ნახევრიდან. ნახოთ როგორ გამოუვათ ეს ყველაფერი. ბოლოკაძე აგდებული ბურთი, მაგრამ ძალიან არაზუსტი იყო. ტაბატაძე, გომიაშვილი, გუგეშაშვილი. გუგეშაშვილი მიწისკენ წავიდა, მივიდა ღამბაშიძე ბურთთან. გედეხაულმა სიღრმეში კარგად გადააწოდა ხულელიძეს პასი. კაო კარგად დაინახა გედეხაულმა სივრცე და იაგო გელაძეს რასაჩქარდა. კარგი ფრთასავით გაიქცა და მოახერხა ლელოს გატანა. ძალიან უნდოდა ლელოს გატანა იაგო გელაძეს და წადილი აისრულა კიდევაც, უკვე 53-9 სერიოზული სხვაობით ამარცხებს ყაზბეგი აკადემიას. თითქოს ცოტა ხანი გაჩერდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გაუტანეს კარგი ლელო. გაიტანა საბა ნიკოლაშვილმაც, 55-9 ხდება ანგარიში.
Au, și așeți nume, ceau, ceau, oze. Ozdair, numărat, da, ci Zambahidzi, așa mă suli, mă vedem, zero, mă liți, gata, discă, ideoat, mă derepanși, aș tu isec, argata, că te psam cu elapers. Ușenul a tăgat de buli burti, ori chelit i gebe în academie le bide ați obișnuit. Magram rogurs credeau că amar joi buli am de repetit n-am gama uidnen. Azbegele bii, chulelitze, gada, scoda ciao ciao adze, da ciao ciao adze mir bisalian argat. Jari ma arat cum da da uiteli barati academiels. Suragat sau tchit sau tim. Tamasis da srul ne bandez, ki gede hauri. Kata di sau ci. Ciao ciao, zemu ați tu sports. Terepanși. Poluc ați zic de buli burti ori chelti gebe. Azi begele bi magram zalian uți în ar situația și ți tebian. Zambahidze, Zambahidze. Tava de muindo, magam zurali ho, magram rat cum da zalian gauci de voda. Sigur mă și gata să de buli pasi. Soanidze. Pehid gada ida. Nicola Șulda, Nicola Șuliț. Modis helit, patara gada kidebuli. Ah, ara uhta, karga, sair tot tau da tsezlo da da tse oțo da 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 magram, urtit samo uida academio. Rakshi gada uida tamashi khuljanashvili. Murkinalebs atamashebs, taganashvili iqo es moragbe. Morigi rakhi akademielebis, akhla amraks datsva sjirdeba. Dar როგორც ჩანს ის სუპირატესობა წინ თამაშის სუპირატესობა დაუბრუნდა მთავარმა საჯმა აკადემიელებს. Სულ რაღაც რამოდენიმე წუთი რჩება თამაშის დასრულებამდე. Am văzut cine pauza. Nicolae, taba ta ce știi de ba? Da, mare ba. Harvazi gops romelis imedia male gamostordeba. Da ci Zambahidzes kuchvenebe. Chans karg dartqva gamouida miuakhlonen metokis lelos moidan sadgat 7-8 metri. Morgim Stelova Academia Strom Gaitanos, trebuie să-și hodra și piroli, le-l-o maci smicorus. Ja,
ისევ და ისევ უკვე მერამდენი მომენტია აკადემია საკმაოდ ადვილად ახერხებს მეტოქის ნახევარზე გადასვლას 10 მეტრიანში და რიგ შემთხვევაში 5 მეტრიანში შესვლას, მაგრამ აი სწორედ ამის შემდეგ იწყება პრობლემები აკადემიალ თარიგებში. აი ეს კი ისევ და ისევ ვაჟამაისურაძე, რომელიც შუიდან გამოდის და ართმევს აკადემიელებს ბურთს ძალიან მარტივად. როგორც ჩანს, წინ თამაში დაფიქსირდა ბოლო შერკინება, სავარაუდოდ დღევანდელი თამაშის და სულ მალე დასრულდება ეს. არც თუ ისე საინტერესო თამაში, მაგრამ აკადემიელებმა დღეს შედარებით პატარა სხვაობით წააგეს, რაც თან ვერ იტყვი რომ სათამაშო უპირატესობა ძირითადად სულ ყაზმის. კი არა, თამაში არ დაჩაგრულან, მაგრამ უბრალოდ როდესაც ბურთით არიან, ძირითად შემთხვევაში არ იციან რა ქნან, გადაწყვეტილებას, სწორ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ, ან თუ იღებენ, ვერ ასრულებენ. და რამოდენიმე ფაზის შემდეგ ძალიან მარტივ სიტუაციაში ცდებიან და კარგავენ ბურთს. მოდი ჩავხედოთ სატურნირო ცხრილს. სატურნირო ცხრილს ლელო ლიდერობს 20 ქულით, შემდეგ რუსთავის ხარებია 18 ქულით, შემდეგ ბოლნისის ყოჩები ასევე 18 ქულით, ბათუმის ბათუმი გახლავთ მეოთხე ადგილზე 15 ქულით, ხვამთან ერთად ხვამსაც 15 ქულა აქვს, ქუთაისის აიას აქვს 12 ქულა, ამ მოგების შემდეგ 10 ქულა გაუხდება ყაზბეგს, არეს აქვს 6 ქულა, არწივებს აქვს 5 ქულა, ხოლო თბილისის აკადემია 0 ქულით იქნება კვლავ ბოლო ადგილზე. დღევანდელი მატჩი ყაზბეგმა 55-9 საკმაოდ დამაჯერებლად მოიგო. ჩვენ კი ამით უნდა დაგემშვიდობთ და იქით კვირას გამართება მეექვსე ტურის მატჩები და დაგიბრუნდებით ჩვენ რაღა თქმა უნდა. დროებით გემშვიდობებით.